დღეს ახალი სტილით 2 მარტს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია იხსენებს წმინდათა შორის მამას ჩვენსას ნიკოლოზ კათოლიკოსს, წმინდა ლეონ პირველს, რომის პაპს. წმინდა ნიკოლოზ კათოლიკოს პატრიარქი დაიბადა დაახლოებით 1510-15 წლებში. იგი კახეთის მეფის ლეონ პირველის ძე იყო. სიყრმიდანვე მონაზვნური ცხოვრებისკენ მიდრეკილი ნიკოლოზი მონასტერში წავიდა სამოღვაწეოდ. ღვთის განგებით იგი კათოლიკოსად იქნა დადგენილი. წმინდა ნიკოლოს მიწერმოწერა ჰქონდა რუსეთის პატრიარქ იობთან. წმინდა კათოლიკოსმა მეტეხის ღვთისმშობლის ტაძარ შესწირა 1059 წელს დაწერილი მშვენიერი ყდით შემკული ტყავზე ხელნაწერი სახარება. მიტროპოლიტი ტიმოთე მიმოსვლაში მოგვითხრობს ათონის ივერთა მონასტერზე და აღნიშნავს, რომ სატრაპეზოში არის წმინდა ნიკოლოზ კათოლიკოსის ხატი. იგივე ავტორი აღწერს აშოთან მუხრან ბატონის მიერ აშენებულ სატრაპეზოს და უმატებს: იქ მიცვალებულა კათოლიკოზი ნიკოლოზ, მგონი ეს ბატონიშვილი იყოს.